იყო რაღაც მსგავსი დიახ. აბიძინა ივანიშვილმა გითხრათ რომ არ გაგემწავებინათ სიტუაცია საპატრიარქოსთან საპატრიარქოს გარშემო, იმიტომ რომ არჩევნები მოდიოდა? რაღაც მსგავსი იყო, კი უფრო დეტალებში აღარ წავალ დიახ. ეხლა მზადება თუ გითხრათ სიმართლე, ჩემი დამოკიდებულება სახელმწიფო მასშტაბით არის 2020 წლის არჩევნებისთვის. ცით გამოსარჩლებას ნამდვილად რა ვიცი სიმართლე გითხრათ არ ველოდებოდი არადაერად, მაგრამ ის რომ აი პატრიარქმა დაამტკიცა, მე უფრო ვიტყოდი რომ მას უბრალოდ აქვს შენარჩუნებული უნარები, რომ ერთპიროვნულად მიიღოს გადაწყვეტილება, თუმცა ღვთაურები ამბობენ რომ ჩვენ ერთ-ერთ უნდა დავეთანხმეთ, მაგრამ მინდა გითხრათ რომ პატრიარქმა მიიღო გარც უკითხავს ღვთაურებისთვის, არც კენჭისყრაზე არ ყოფილა, რომ ესე იგი განთავისუფლდეს მეუფე პეტრე და ესე იგი დაინიშნოს ამ ეპარქიაში, ესა და ეს ღვთაურები. ეს იყო მისი ჩემი შეფასებით ერთპიროვნული, ღვთაურები ამბობენ ჩვენ ესენი ერთ-ერთ უნდა დავეთანხმეთ მას. ნუ არა აქ ამას დიდი მნიშვნელობა, ეს იყო წინასწარ შემუშავებული დადგმული სცენარი და შედეგზე ორიენტირებული პატრიარქს აქვს ამის ძალიან დიდი ნიჭი, რომ ესე იგი მიზანს მიაღწიოს და ის ეკლესიას როგორც მითვისებს, როგორც ესე იგი მიმთვისებელი ამ ეკლესიისა და წმინდა სინოდისა, ჩემთვის ესეთ პერსონად წარმოჩინდება.